Kalta წინდა ცოტა სისხლის სამართლის წესით დასჯადი ხდება. Kalta მიმართ და ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ მომზადებული საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი მთავრობამ დღევანდელ სხდომაზე დაამტკიცა. Აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილებებთან პაკეტი 20-მდე კანონს შეეხება. ცვლილებების თანახმად kalta წინდა ცოტა ან ქალის იძულება დაყოლიება ამ რიტუალის ჩასატარებლად რელიგიური, რიტუალური, ეროვნული, ეთნიკური ან სხვა ტრადიციების გავლენით ან მის გარეშე სისხლის სამართლის წესით დაიჭება. იმავე დანაშაულის ჩადენა ორსული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ან არასრულწლოვნის მიმართ გამამძიმებელ გარემოებად მიიჩნევა. როგორც იუსტიციის მინისტრმა თიაწულუკიანმა აღნიშნა, ამ სახის ქმედებებთან სისხლის სამართლის წესით დასჯადი გამოცხადება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც უკანასკნელ პერიოდში საქართველოს ტერიტორიაზე გამოვლინდა არაერთი მსგავსი შემთხვევა. ჩვენ სულ ახლახანს დავამატეთ ამ პაკეტს და დღეს დაამტკიცა და მოიწონა მთავრობამ ეს სიახლე ქალის გენიტალიების დამახინჯების კრიმინალიზაცია, რადგან თქვენ გახსოვთ, რომ საქართველოს რამდენიმე დასახლებულ პუნქტში სულ ახლახანს გამოვლინდა გაუგონარი ძალადობის ფაქტები გოგონებზე, როდესაც ხდება სხვადასხვა ბასრის საგნით ექიმის მეთვალყურეობის და ექიმის გარეშე ტრადიციის სახელით გოგონების გენიტალიების დამახინჯება, რაც პირდაპირ სამედიცინო და ფსიქოლოგიური გაგებით ანგრევს მოცემულ პიროვნებას, არამხოლოდ ჯანმრთელობის კუთხით და იწვევს ხანდახან სიკვდილსაც, რომ აღარაფერი ვთქვათ შემდეგ ქალის ცხოვრებაში სერიოზულ სამედიცინო პრობლემებს, ფსიქოლოგიურად ეს არის გოგონასთვის დამანგრეველი.